წავიდა. ჩვენ ახლა ვიმყოფებით თეთრნულდის პლატოზე, ეს არის მეორე საბანაკე ადგილი, მესამე საბანაკე ადგილი არის აი მრგვალ ქედზე, რომელსაც ხედავთ ჩვენთან. თეთრნულდის შესახებ ერთ საინტერესო ლეგენდა არსებობს, რომელიც აუცილებლად უნდა მოუყვე ყველას. სვანური ლეგენდის მიხედვით თეთრნულდი იყო გოგო, ხოლო უშბა იყო ბიჭი და მათ უყვარდათ ერთმანეთი. ისე როგორც ყველა სვანურ ლეგენდაში, აქაც მშობლები იყვნენ წინაამდეგი და ლეგენდის მიხედვით ღმერთმა ისინი აქცია მთებად, რომლებიც ერთმანეთს უყურებენ, მაგრამ ამავდროულად ვერ უყურებენ, იმიტომ რომ ამ ლეგენდის მიხედვით, როდესაც თეთრნულდი არის ნისლში, მაშინ ჩანს უშბა და როდესაც უშბა არის ნისლში, მაშინ ჩანს ხოლმე თეთრნულდი. ჩვენი გოგონა ეხაც გვემარლება, შემოიფარა საბურველი ღრუბლების დანისლის. მე კი რა მინდა ვთქვა, ერთ-ერთი ყველაზე ლამაზი ქალია, ვინც კი მინახავს ოდესმე. მართლა კონკურენტის კი არის შედი. სერიოზულობით ვამბობ. თეთრნულდის და უშბას ისტორია. ეს იყო თეთრნულდის და უშბას ლეგენდა. საკმაოდ საინტერესო, საკმაოდ გულში ჩამწდომი, რომანტიული, ხვალ ჩვენი ბიჭები ავლენ ხა. ჰა, ეს ჩურებიან გოგონას. მესამე ლეგენდა თუ იცის უყარ. არა. არა, მოგიყვე? მესამე ლეგენდა სიყვარულის დახლობით წელწად ნახევრის წინ დაიწყო. წელწად ნახევარზე მეტი. ცოტა მეტი. სათაფლიაზე, თოვლიან სათაფლიაში, სადაც ვიგუნდავეთ, დღეს უკვე დახლობით 3600 მეტრზე ვართ ისევე თოვლში. ხო და ადექი ეს ცუტი ფიქსა. მოკლედ, ეს 300 ქაში თუ ბარში. ეში თუ ხეში, წყალში თუ ყველი, უნდა ჩემი თანამოსი. მომხე. მიხო! მაგარია! თანახმა მე მგონი არ ცითია პასუხი. ჩოკა გვითხარი რაღაცა. დავისკეცინე ახლა. თანახმა ხა? ცოტაშკი. მოკლედ ერთმა ქალბატონმა მიიღო ხვალ მეორე ქალბატონს. ჯვარი ხوار დაგწეროთ მარევა. შენგაც ხო დაგწერე ერთხელ. ამ სიყვარულზე რაღაც მეტყვი შოგა. ნიოთ მიმართ. მე მგონი დრო ჩვენს მიულო ცოტა. მოგებულოთ მილოცოს უკვე. ძმას. აბა და ძაც შოკა. ისე იყო. აი ხა საბსოლუტური ხოლმე. აა მადი. ადამიანი მე შეიძლება ერთი ჩვენი მთავარი წარმომადგენელი გაგვესაუბრება. მე ბედნიერი ვარო წელიწადს ნახევრის წინ. ესე რომ თქვა ამ ლამაზი ყურს რაღაცნაირად ჩაუყარე საფუძველი. მე შევკრიბე ეს ორი ლამაზი ადამიანი და ის მერე გაგრძელდა და დღესაც შეიძლება ითქვას, რომ ჩემი და ჩვენი ბიჭების დამსახურება, თეთრნულდის დამსახურება არისო ეს ხელისთხოვნა, ეს ნიშნობა შედგა ამ ლამაზ ადგილას. მე ლამაზ ადგილს არ ვერცინად, რომ შეიძლება და დარწმუნებული ვარ, რომ იქნება ეს ბედნიერები, გახარებულები და გილოცოთ. მადლობა ბიჭები, ახლერი გახდა ბარეკა ყვარზე ეტავზე. მაგასო პორტალზე. იმედია გაიცად ბიჭზე არ მომიწეს აქ ხელისთვალა. მე ხოლმე გიფორდიობა გასას. გიმოსაუბრები, აუჩე თვეულს ბოლომდე. ერთ-ერთი საჩი სორთულ მიღო მოჭველი გავთხოვდები თქვა. იმედია ვიღაცას დაგიმარჩი. ნახე რა ყაულა.